ერთდება სოციალური სამართლიანობის ცენტრის იურისტ-მკვლევარი გიორგი ლანჩავა და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს დედობისა და მშობლის დეკრეტულ შვებულებაზე და გავიგებთ თუ რას გულისხმობს შრომის კოდექსში შეტანილი ცვლილებები, როგორი იყო დეკრეტული შვებულება მანამდე. მოგესალმებით გიორგი. დილა მშვიდობისა. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. Და მადლობა რომ ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობთ საზოგადოებაში, რადგან აუცილებელია რომ ჩვენ ყველამ ვიცოდეთ რა არის ჩვენი უფლებები. Და მეტად შევძლებთ რომ დავიცვათ ჩვენი უფლებები, გამოვიყენოთ და ჩვენი ცხოვრების ხარისხი გავხადოთ უკეთესი. გიორგი, თავიდან რომ დავიწყოთ, როგორი იყო ეს დეკრეტული შვებულება რეფორმამდე? როდის იყო შემდეგ რეფორმა და რა მოქცა რეფორმამ შემდეგ გადავიდეთ, რა თქმა უნდა. კი ბატონო, მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ უთმობთ ეთერს, ესეც საინტერესო და იდეაში პრობლემურ საკითხს, რომელიც პერიოდების განმავლობაში რჩება ამ პრობლემად დიდი ხნის განმავლობაში და სახელმწიფოს არაერთი მცდელობა შეიძლება ითქვას, რომ მცდელობად რჩება, როგორც ყოველთვის და ვერ ახერხებს სათანადო და ღირსეული შედეგის დადებას, იმისას რისკენაც უნდა მიისწრაფოდეს სახელმწიფო. შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ესეთი მცდელობის მაგალითი იყო ეს 20-20 წლის რეფორმა შრომის, როდესაც ჰქონდა იმედი და მოლოდინი საზოგადოებას იმისა, რომ რაღაც საკითხები, შრომის საკითხები დარეგულირდებოდა უკეთესად და შრომელებს მიეცემოდათ მეტი შესაძლებლობა ღირსეული შრომის და ღირსეული დასვენებისთვის. თუმცა, ნუ სამწუხაროდ ეს 20-20 წლის რეფორმაც შეიძლება ითქვას, რომ ამ მიმართულებით დიდი შედეგი ვერ გამოიღო დეკრეტული შვებულების მიმართულებით და პრინციპში პრობლემები რაც აქამდე იყო, ისევ დარჩა. ხო, აი რა პრობლემები იყო, საინტერესოა. ანუ როდესაც ამაზე ვსაუბრობ, შეგვიძლია გამოვყოთ სამი ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რა მაგალითად, როდესაც დეკრეტულ შვებულებაზეა საუბარი, რა არის ხანგრძლივობა დეკრეტული შვებულების, რა არის ანაზღაურება დეკრეტული შვებულების და ვის შეუძლია აიღოს ეს ანაზღაურება. შეიძლება ითქვას, რომ ამ სამი საკითხიდან ორი საკითხი აბსოლუტურად იგივე დარჩა, ანუ ხანგრძლივობა და ანაზღაურება, რაც იყო აქამდე მოწესრიგებული, იგივე გვაქვს 20-20 წლის რეფორმის შემდეგაც. შეიცვალა, ვინ შეიძლება აიღოს უბრალოდ ეს შვებულება. რო განმარტოთ უფრო მეტად, ანუ ხანგრძლივობა არის და 24 თვე არის განსაზღვრული, ანუ ორი წელი ადამიანს შეუძლია აიღოს. თუმცა აქედან ანაზღაურებადია მხოლოდ 6 თვე, 18 თვე არ არის ანაზღაურებადი და რა არის ანაზღაურება? არის ერთჯერადი 1000 ლარი, ანუ კერძო სექტორში დასაქმებულ ადამიანს, როდესაც იღებს დეკრეტულ შვებულებას, იღებს ერთჯერად 1000 ლარს მხოლოდ. აი ამას მინდა შევეხოთ, ხო, რომ სახელმწიფო გირიცხავს რაღაც ანგარიშზე 1000 ლარს, თუ ხარ კერძო სექტორში დასაქმებული ადამიანი. ეს 1000 ლარი ალბათ ისიც ხდება, რომ და უწევთ მშობლებს მალე გასვლა სამსახურში, რომ 1000 ლარი ელემენტარულად რაღაც ნამშობიერები ქალის მოვლა სჭირდება, რომ არ ჩავთვალოთ იქ ჩვილისთვის საჭირო ნივთები, ხო? აი ამაზე თუ იყო მსჯელობა, ამაზე თუ ფიქრობთ რამე? რა თქმა უნდა, ანუ 1000 ლარი დღევანდელ რეალობაში აღარ არის და ნუ არ არის თანხა, რომელიც შეიძლება რაღაცა ერთი თვე შეიძლება არ იყოს რეალურად დეკრეტში და ანუ ახალ შობილი ბავშვის დედას და მით უმეტეს როდესაც საუბარი გვაქვს 6 თვეზე, საუბარია 8 თვეზე, შეიძლება 24 თვეც გამოვიდეს ჯამში რომ იყოს შვებულებაში, 9000 ლარი მინიმალურადაც ვერ დააკმაყოფილებს ამ შემთხვევაში მშობლის და ღირსეული მშობლის უფლებას და შესაძლებლობას არ გაძლევს. Ну, 20-20 წლის რეფორმის დასაწყისში, როგორც ვიცით, იყო საუბარი იმაზე, რომ შეიძლება და გარკვეულწილად აწეულიყო ეს სტანდარტი, ყოფილიყო რაღაცა ხელფასის შენარჩუნება გარკვეული სამი თვის განმავლობაში მაინც ან ასე შემდეგ. თუმცა ნუ საბოლოოდ რეფორმამ ეს შედეგი ვერ გამოიღო და დარჩა იგივე მოწესრიგება, რაც ხო. უნდა ციკიდან გამოდერა, რომ დავარებოთ თავი იმას, რომ შეიძლება ეს რაღაცა დისკუსიის საკითხი გახდეს, რამდენად რა უნდა იყოს თანხა, რომელსაც იხდის სახელმწიფო, მაგრამ თუნდაც რომ ყოფილიყო ეს 1000 ლარი, რომელიც ვიცით რომ გაუფასურდა, ანუ რაც დრო გადის, თუნდაც 1000 ლარის ფასი აღარ არის ის რაც იყო, ხო, აქედან გამომდინარე რომ მგონი მნიშვნელოვანი იქნებოდა რომ ეს იგივე მინიმუმ იგივე დარჩენილიყო, იმიტომ რომ დღევანდელი 1000 ლარი იგივე არ არის. იცით რა მეტერსებს, აი მე რადგან მშობელი არ ვარ, ეს ჩემთვის ისეთი საკითხია, რომ აი სულ ეხლა და ეხლა რაღაცა ახლა ხარის გარო იგებ ხო ყველა ჩაუღრმავდი და ანუ აქამდე 20-20 ამ კანონში შეტანილ ცვლილებებამდე მამას შობელს თანასწორ შობელს საერთოდ არ ქონდა დეკრეტული შვებულების სარგებლობის უფლება, ხო? ანუ არ ითვალისწინებდა მის დეკრეტში მის ასე ვთქვათ დასვენებას ჩვენი კანონი. კი, ანუ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ესე იყო, ანუ შრომის კოდექსის ჩანაწერი გვეუბნებოდა მხოლოდ იმაზე, რომ არსებობდა შვებულება, დეკრეტული შვებულება და ნუ ცხადია, რომ იქ სუბიექტად განსაზღვრული იყო დედა, მხოლოდ და პრაქტიკაშიც მხოლოდ დედა სარგებლობდა ამით.
ამ რეფორმის პერიოდში იყო მცდელობა რომ მამა ჩემოგვეყვანა მასში იმიტომ რომ ცხადი აქვს ოჯახს მიმართ პასუხისმგებლობა ცხადი ეს ხელ შეუწყობდა კონკურენციულ უნარიანობას ბაზარზე და ასე შემდეგ მნიშვნელოვანი იქნებოდა თუმცა ნუ სრულად რასაც ეძახით მამობის შვებულებას ის დღესაც არ აგვაქვს გათვალისწინებული ანუ აქ საუბარია როგორ რაღაცაზე იცით გაიყო იდეაში დეკრეტული შვებულება და არის ანუ შვებულება ორსულობის გამო და შვებულება ბავშვის მოვლის გამო ჩანაწერი აქამდეც ესეთი იყო თუმცა ეხა დაიწერა ესე რომ შვებულება ორსულობის და მშობიარობის გამო შეუძლია ისარგებლოს დედამ და ამის საერთო ისა ჯამი არის 4 თვე და დანარჩენი 20 თვე არის ბავშვის მოვლის გამო შვებულება რომელიც შეიძლება აიღოს როგორც დედამ ისე მამამ გიორგი რამდენად იყენებენ ამ შვებულებას იმიტომ რომ აი ცოტა მენტალურ პრობლემასთანაც გვაქვს მე მგონი საქმე საქართველოსში იმიტომ რომ აი მამის შვებულება რატომღაც ბევრი საქილიკო თემით აღიქვავს ამ ამბავს თუნდაც და კიდევ ერთ კითხვას დავსვამ ამასთან ერთად შობ ორსულები რომლებიც სამსახურში დროზე ადრე გადიან სწორედ იმ შიშის გამო რომ რაღაცნაირად აი ამ პერიოდში ვინმე მსხვამარ ჩაანაცვლოს ან ამ პერიოდში არ მოხდეს რაღაცნაირად მისი ჩამოქვეითება ან რო დაბრუნდება მე ასოციალური იყოს ამ სამსახურში რამდენად ვაწყდებით მსგავსი ტიპის პრობლემებს და რამდენად მნიშვნელოვანია რომ ცნობიერება იყოს ამაღლებული რომ ის შვებულება ის დეკრეტი რაც ჩვენ გვეკუთვნის გამოვიყენოთ მადლობა კი ანუ სწორია ეგრე ხდება აი მეორე საკითხიდან რო დავიწყოთ ხშირად ადრე გადიან მშობლები იმის გამო თუმცა არა უფრო იმის გამო რომ ჩამოქვეითდებიან ან ისა შეიძლება ესეც ახდენდეს გავლენას მაგრამ ალბათ თავი ფაქტორი შემოსავლის დაკარგვა და არ ქონა რეალურად იმიტომ რომ როგორც ვთქვით ანუ ის 1000 ლარი რამდენი ხანი უნდა იყოს მშობელს ხო რეალურად ერთი თვე გავა ორი თვე გავა და უკვე იმ ფაქტის წინაშე დგებიან რომ უნდა გავიდნენ სამსახურში ნუ ეგეც არის საკითხი რომ შეიძლება ჩანაცვლდნენ ახალი იპოვონ თუმცა იდეაში ეგ კანონის დონეზე გვაქვს რომ როდესაც შვებულება გაქვს ამ პერიოდში შრომითი ურთიერთობა არ უნდა შეწყდეს ისა შეჩერებული და როდესაც დაბრუნდები შეიძლება მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ჩვენი უფლებები კი რა თქმა უნდა ანუ მუდმივად უნდა ზრუნავდეს სახელმწიფო და მათ შორის ყველა ადამიანი რომ შრომითი უფლებები ადამიანებამდე მივიდეს ანუ კანონში ჩანაწერად კი არ დარჩეს არამედ ყოველდღიურობაში არსებობს ამ ანაზღაურების თემას მინდა გავიგეთ რომ სახელმწიფო ერთჯერადად კერძო სექტორში დასაქმებულ ადამიანებს ურიცხავს ამ 1000 ლარს, რომელიც ნუ არ აქვს უკვე მნიშვნელობა, ერთი დღე გვეყოფა 10 თუ ასე შემდეგ. რამდენი ხანი შეიძლება მისცეს სახელმწიფო სამსახური იქნება ეს თუ კერძო ანაზღაურებადი დეკრეტული შვებულება. ეკუთვნის თუ არა შობელს, რამდენ თვეს მოიცავს და აი ეს თანხების თემა რო ჩავშალოთ იმისათვის, რომ რა თქმა უნდა ჩვენ მამაყურებელ მოიცავს. კი, ანუ კერძო სექტორში, როდესაც საუბრობთ ანაზღაურებად დეკრეტზე, ჩანაწერი კანონმდებლობის არის, რომ არის 6 თვე ანაზღაურებადი, თუმცა ამ ანაზღაურებ ვაში გულისხმება ეს 1000 ლარი. ხო, სამი თვე იგულისხმება ეს თუ და არა ის ხელფასი, რომელსაც იღებს. არა, 6-ვე თვე არის 1000 ლარი. კი და არა ხელფასი. კი, ანუ ხელფასი კი ქვია ანაზღაურებადი შვებულება, მაგრამ ამ ანაზღაურებად სიტყვაში მოიაზრება ეს 1000 ლარი. და არ არის გასაგებია. ანუ 6-ვე თვე უნდა იყოს ეს 1000 ლარი. 1000 ლარი ამ მაგალითად. ნაწილდება ეს 1000 ლარი. როგორ შეიძლება რომ ხო აი რა თქვით დროზე ადრე არ გავიდრენ შვებები ამ ვითარებაში ამ გარემოში. მე მაგალითად ვიცი არა ერთი კერძო კომპანია და რაღაც კარგი დირექტორი ორი რომ მე მაგალითად საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი, როდესაც ჩემი დირექტორის კეთილინება იყო ის, რომ კერძო სამსახურში ქონოდა პლუს ამ 1000 ლართან ერთად 3 თვე ხელფასი უწყვეტად მერიცხებოდა და რაღაც ამ 3 თვის შემდეგ დავამატე ის 2 თვეც და გამოვედი ადამიანურად სამსახურში. საჯაროს სამსახურებში რა ხდება ამ ხრით? კი, ანუ პირველ იმას ვიტყვი, რომ ეგეთი კერძო კომპანიებიც არსებობენ, ვისაც მეტი პასუხისმგებლობით ეკიდებიან ამ შემთხვევაში დასაქმებულს და უნარჩუნებენ გარკვეულწილად ანაზღაურებას, ნუ თუმცა ყველაზე დიდი სექტორი, რაც გვაქვს ქვეყანაში, სერვისის სექტორია, რომელიც ყველაზე მეტად პრობლემებში ამ კუთხით და ნუ იქ ცხადია არ გხვდება ხოლმე ეგეთი პრაქტიკები და იქ დასაქმებულ ადამიანებს არ უწევთ ეგეთი რეალობაში ნამდვილად არ არიან რომ რაღაცა პერიოდი უნარჩუნდებოდეთ ხელფასი რაც შეეხება საჯარო სამსახურში განსხვავებული მიდგომაა და იქ დღეები იგივეა ზუსტად ისე ორი წელია თუმცა 6 თვე რომელიც ანაზღაურებადია ამ ანაზღაურებაში გულისხმება ის ხელფასი რაც აქვს დასაქმებულ ანუ 1000 ლარს პლუს 6 თვის განმავლობაში არა იქ 1000 ლარი აღარ არის აი უბრალოდ რაც გაქვს საჯარო მოხელეს რაც აქვს ყოველთვის ხელფასი ის უნარჩუნდება უბრალოდ 6 თვის განმავლობაში გასაგებია და ბოლო კითხვა მაგ რა ვერ შეცვალა რა არ შეცვალა ამ კოდექსმა და აი რას ის რომდეთ რა უნდა იყოს აუცილებლად გათვალისწინებული იმისთვის რომ მომავალში მივიღოთ ღირსეული შრომითი პირობები ადამიანებისთვის ვინც ხდებიან
აპირებენ რომ გახდნენ მშობლები. ხო, ისე თანხაზე მოგვიწევს ალბათ დაბრუნება და ერთ-ერთი ფუნდამენტური საკითხი მაინც ეს არის რომ როგორმე შეძლოს სახელმწიფომ და დაარეგულიროს რომ რაღაცნაირად არაერთი სქემა არსებობს მათ შორის ევროპის ქვეყნებში, განვითარებულ ქვეყნებში არსებული, როგორ შეიძლება ღირსეული დეკრეტული შვებულება მიეცეს დედას ან მამას, ვინც გამოიყენებს ამას. Შეიძლება იყოს გარკვეული ფონდები, რომლებიც დააგროვებენ ამ თანხას, გადაინაწილებენ პასუხისმგებლობას დამსაქმებელ და სახელმწიფო და მისცემენ შესაბამისად. ეგ არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ალბათ და მეორე, ნუ მამობის შვებულება რომ რეალურად იყოს შესაძლებელი, დღეს დღევანდელი მოწესრიგებით დედა და მამა პრაქტიკულად ერთად ვერ აიღებენ ამ შვებულებას და როდესაც ახალ შვილი ჩნდება, ალბათ კარგი იქნება რომ მინიმალურად მაინც ქონდეს მამაზე და ერთდროულად. გიორგი, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მნიშვნელოვანი საკითხი, მნიშვნელოვანი თემა. ჩვენი უფლებები დაცულ იქნება. მადლობა დიდი. წარმატებით. ჩვენი საათის